საარჩევნო ღრმა ყურანად გასვენი და ჩემ არქივში შესახე მოგიყვეთ. ჩემი მოკლედ ვიდეოები გამოვა ხშირად, რადგან ნუ დაახლოებით რა, კვირაში მაქსიმუმ 3ჯერ, იმიტომ რომ მე სწავლა მაქვს, არტო სწავლა, იმიტომ რომ თქვენი ნება, თქვენ თუ მაგათა დააკომენტარეთ, დაალაიქეთ და ასე შემდეგ. ვიდეო უფრო მაგ დღესვე გამო, მაგ დღესვე არა, მაგრამ შეიძლება ერთი დღით მერე. ამიტომ თქვენი ნება, თქვენ თუ მაგათა დაალაიქეთ და დააკომენტარეთ, გამოვა ვიდეო. გამოვა. ასე ჩვენ რა, როცა ანუ როცა მე ზეტიას გადავიღებ, მარტო ზეტიას არა, არც მარტო კაუზეს, ასასის გადავიღებ, მაინკრაფტს გადავიღებ, თუ არ გაჭედა ჩემმა კომპიუტერმა, მაფია 2-ს გადავიღებ. და ასე ბევრი თამაშები იქნება ჩემო მეგობრებო. არა მარტო კაუნთერი, არა მარტო ისინი. აი რაც ჩამოგითვალეთ, ეგენი აუცილებლად იქნება. ეხლა ჩემე როცა დავიწყებ GTA-ს თამაშს, როცა მე დავიწყებ GTA-ს თამაშს, მე თუ გინდა ჩემთან ერთად თამაში, სერვერზე მოგწევთ, კომენტარებს ხომ მომწევთ, სერვერს დაგიტოვებთ ბოლოში. და წაიკითხავ და შეგიძლიათ ჩემთან ერთად ითამაშოთ, ვიხალისოთ და რა ვიცი. ასევე სტრიმს გადავიღეთ. სტრიმს გადავიღეთ, შევეცდები რომ კარგად გამომივიდეს. არა მარტო სტრიმს გადავიღეთ, იმიტომ ძალიან ბევრი ისინი მაქვს ვიდეოები რა, თამაშები მინდა დავგეგმო. რომ თქვენ იხალისოთ, არა მარტო თქვენ, ჩვენც ვიღებთ, მეც ვიხალისო. იმიტომ მე მიყვარს ასეთი ამბები რაღა, ასეთი რაღაცეები, რომ თქვენ ხართ, რომ ხართ ჩემს გვერდით, თქვენ რომ ალაიქებთ, აკომენტარებთ, მეც მიხარია. ამიტომ მაგალითად თქვენ დააგროვებთ, კონკურსები წარდება ხო GTA-ში, კონკურსები. თუ მაგალითად კონკურსი გაიმარჯვეთ თქვენ, მე გაგიკეთებთ ინტროს. ინტროს, არა, ცუდი ინტრო არ გამოვა, კარგი ინტრო გამოვა. გაგკეთეთ ინტროს, ასევე გაგკეთეთ ინტროს, თუ მაგალითად გამოიწერეთ ჩემი არხი, არა მარტო ჩემი არხი, თუ მაგალითად ჩემთან ერთად იყავით, მთელი ტურები გაიმარჯვეთ და ისინი, თქვენ გადმოგეთ, თქვენ რა, ანუ ვიც ჩემთან ერთად გამარჯვებულს ხო გადაეცემა ჩანელ არტი. ამ ჩანელ არხია, ანუ არხია ეგ ჩანელ არტი. ეგ ჩანელ არტი არის არხი. და რა ვიცი, როგორ აგიხსნათ ახლა. ვიდეოები, გეუბნებით, ვიდეოები მალე არ გამოვა. არ დაგწყვეთ რული, იმიტომ არ გამოვა მალე ვიდეოები. რადგან იცით უკვე თქვენ ჩემი პრობლემები, სწავლა ისის და თან მე აქ არ ვცხოვრობ, სხვაგან ვცხოვრობ. ასე მარტო შეიძლება რა, შაბათ-კვირას გამოვა ვიდეოები. არა მარტო კაუნთერი, არამედ სხვადასხვა თამაშები. დღეს სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ და შეხვდებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.